მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსახის სტუმრებო, ტაროსახის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსახზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ტაროს საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. სამყაროს გეგმა სამომავლოდ თქვენთვის. რა მოხდება სიტუაციურად? რას გიმზადებთ სამყარო? თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. Რამდენიმე შეკითხვას დავსვავ და ამ შეკითხვებზე ვნახოთაბა რა პასუხები ექნება ოშოძენ ტაროს. შეგახსენებთ საუბრის თემას: სამყაროს გეგმა სამომავლოდ თქვენთვის. რას გეგმავს სამყარო თქვენთვის სიტუაციურად? რა მოხდება? რა გელოდებათ? რა მოიჩქარეს თქვენკენ? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ერთი წამით აქ სქემის დახაზვა დამავიწყდა. ესე იგი, შვიდი შეკითხვა გვექნება. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი: როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ტარო? მეორე შეკითხვა იქნება: სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით თქვენ ეხლა? მესამე: როგორ შეიცვლება აი ეს სიტუაცია? რა მიმართულებით? მეოთხე: სამყაროს გეგმა თქვენთვის. რას გიმზადებთ სამყარო? მეოთხე: მეხუთე: მოსალოდნელი სიტუაციები თქვენთან მიმართებაში როგორ იქნებით? არა, უფრო სწორად, როგორი იქნება ეს სიტუაციები. ეს არის მეხუთე. მეექვსე: თქვენი მიდგომა ამ სიტუაციების მიმართ. ეს არის მეექვსე. და მეშვიდე: შედეგი ამ ყველაფრიდან. შედეგი ამ ყველაფრიდან, მეშვიდე. და აქ მინდა კიდევ ერთით ჩავამატო, მერვე ჩავამატებდი. და ეს იქნება: აი ამ სიტუაციის, ეს სიტუაცია რა ზეგავლენას მოახდენს თქვენზე? როგორ შეცვლის, უფრო სწორად, აი მოდით ასე: როგორ შეცვლის ეს სიტუაციები თქვენს ცხოვრებას? ნახოთ აბა რა პასუხი ექნება ოშოძენ ტაროს თქვენთვის. ესე იგი, სამყაროს გეგმა სამომავლოდ თქვენთვის. რა მოხდება? რა სიტუაციები გელოდებათ მომავალში თქვენ ამ სიტუაციებთან მიმართებაში და ეს სიტუაციები თქვენთან მიმართებაში? პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშოძენ ტარო? პირველი. მეორე: სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით თქვენ ეხლა? მესამე: როგორ შეიცვლება ეს სიტუაცია? მესამე. მეოთხე: სამყაროს გეგმა თქვენთვის. რას გიმზადებთ სამყარო? მეხუთე: მოსალოდნელი სიტუაციები თქვენთან მიმართებაში როგორ იქნებით? მოსალოდნელი სიტუაციები როგორ იქნებით თქვენ ამ სიტუაციებთან მიმართებაში? მეექვსე: თქვენი მიდგომა ამ სიტუაციების მიმართ. მეშვიდე:
შედეგი, ამ სიტუაციების შედეგი და მერვე როგორ შეცვლის ამ ეს სიტუაციები თქვენ ცხოვრებას. Principii și degi da rugurșețului se situație bit cu un scorebas, ești de aigivia. Nu, n-a hotaba. Irveli, irveli, rugur credat tkven ehla. Rugur credat tkven ehla. Accent sclis raindi. Atkven mindobili hart scorebas, ai razet ktavazopt, oveli tre. Ai ise, ise hart, ise tchovropt, kesmit, ai ragaț, titkos, etic amit, etic amit, ai, ugo imediara, gakt, tu rame, gamos ordeba, rame, gaket debat, kens horeba și ragața, ai ragaț, celian, imediat srubuli hart, rad om, imediat srubuli hart, tsarsul se gulnat, genia damiani, da mi uebit tchovropis dinebas, ikneba, ikneba, arikneba, arikneba. Abam nahod, meore, situația, ra situația și imgopebit tkven ehla. Tkveni mogza uroba gzeldeba, ești uke zalien kargia. Tsarsulis mogonebebit tchovrot, gibadon ai chansa, tsarsulis chartshoeb și imgopebit, magram tanama vedros, rogur tchovrot, Mina gitratru mai azars zurgi gaut ce șecțeulit azris mimart, da, ai tchovropt rogor, ai rogorc arnahopt tkveni vnebe bit, tkveni grznobe bit, tkveni interesebi. Razac ktavazopt oveli dhe, ai șelba, ai tko șemutavazebulze, araperze, aramopt uars. Da, ezari erdgvari mogzauroba, tkveni tchovrebași, Da, minda gitkhrat rom chota khipatianits ki ikneba ai aseti tskhovreba. Rats ar mogitanat magalitad tsarsulma, tkven titkos ai ekhla gakvt imedi, imedits gakvt ki rogor ara da upro ra aris itsit, titkos naglobt. Ai kartulat rogo vtkva. Ai rkebit atsvebit, rkebit atsvebit tskhovrebas gesmit, sheileba sva dazaraldes. Magram arat kven mainz kindatrum tkveni gaitanot. Mesame, rogor sheitsuleba e situatsia. Rogor sheitsuleba e situatsia. E situatsia, chemo kargo nakhet. Tkven gakvt ragats gargouli gamotsdileba, ukve tchovrebiseuli gamotsdileba. Da, icit ra ari, ai am gamotsdilebas, rogor iqenebt, ekhla ve kidev gavimeoreb. Am gamotsdilebas iqenebt. Ai rogor sapirispiro iaraghi. Tu me damchagres, mets davchagri. Gesmit, ai ragats ai eseti taktika gakt, tu me damchagres, mets davchagrav sxvas. Da, icit tken pikrobt rom es ari gamartlebuli. Ეს არ არის შემოკარგო გამართლებული. Ეს ერთგვარი კი ბატონო, აი ასეთნაირად მომწიფდა თქვენი გონება, ასეთნაირად. Მაგრამ აი თქვენი აი ეს გადადგმული ნაბიჯები ძალიან შორს ვერ წაგიყვანთ აი ასეთი ტაქტიკით. Იმიტომ რომ სამყაროს არ მოსწონს ეს. Შეიძლება სხვამ გაგიკეთათ ცუდი, მაგრამ თქვენ კი არ უნდა გაუკეთოთ ცუდი სხვას. გესმით? Თქვენ არ უნდა დაემსგავსოთ იმ სხვას, იმ ცუდს. Იმან ცუდი გაგიკეთათ. Gram tkven agar unda gaimeorot is. Ak chans titkos adamiani romelits tsuds upro itviseps da misvis upro tsudia misagebi, imitom rom is grznobs da dainakha rom masze tsudma upro gaimarchva. Tsudma daazarala es adamiani da is pikrops rom tsudi upro zlieria da modi raton mets gamoviqeneb am tsud tsuds. Da meți gauțilierdebi da meți gavimarjveb, ratomat țara. Gesmit, magram, icit ra aris, me darțmunebuli var, is adamian, vinc tkven tsudi gagiketat, vinc tkven dagazarat, vinc tkven guli gadginat, ragatsa periodi sheileba gamarjvebuli iqos tkvenze, magram, samqaro auciilebla daubrunebs mas bumerangis printsipit. Imave
იმავე ზარალს, იმავე ტკივილს, რაც თქვენ მოგაყენათ, გესმით და ეს მოხდება ისეთ მომენტში, როცა იმ ადამიანს წარმოდგენაც არ ექნება. Როცა მას ენდომება დახმარება, აი სწორედ იმ მომენტში გაუდგება სამყარო და იმ მომენტში დაახვედრებს აი ამ როიტყვენ აი წარსულში ჩადენილ აი ამ შეცდომებს. Ხომ გესმით? Ამიტომ მე არავის არ გისურვებთ, რომ იგივე იარაღი გამოიყენოთ სხვის მიმართ, რა იარაღიც გამოიყენეს თქვენს მიმართ. Მე ვლაპარაკობ ამ უარყოფით გულის მომკვლელ, დამამცირებელ და დამაზარალებელ იარაღებზე. Შემდეგ მეოთხე, სამყაროს გეგმა თქვენთვის, რას გიმზადებთ სამყარო? ნახოთ აბა. Რას გიმზადებთ სამყარო? Აქ ჩანს თქვენი ბუნებრივი, აი როგორც თავიდან სამყარო თქვენ რაც მოგცათ, რაც გაჩუქათ, აი ეს ბუნებრივი თვისებები თუ აი რაღაც ნიჭი თუ რაც არის, ხო? გირჩევთ თქვენ, რომ დაუბრუნდეთ აი ამ რაღაც თქვენ შესაძლებლობებს. ყველას აქვს, ყველას გვაქვს რაღაცა ნიჭი, რაღაცის ნიჭი, მიდრეკილება რაღაცის, ხო? Და თქვენ უნდა გამოიყენოთ ეს. Აქ ჩანს ის, რომ თქვენ ვერ იყენებთ ამას და თქვენ სხვა მიმართულებით მიდიხართ. Და ეს გაწვალებთ. Ეს გაწვალებთ სხვა მიმართულებით. Აი როგორც მატარებელი რომ გადავიდეს თავისი რელსებიდან, ხომ წარმოგიდგენეთ როგორი ჯაყჯაყით ივლის და საბოლოოდ ვერც მიაღწევს ხომ მიზნამდე. შემდეგ სადგურამდე ვერავითარ შემთხვევაში ვერ მივა ასეთი ჯაყჯაყი და შეიძლება გადავარდეს კიდევაც სადღაც გზიდან და კლდეშიც შეიძლება კლდეზეც გადაიჩეხოს, ხო? ასეთი სიტუაცია, თქვენ ხართ აცდენილი თქვენი გზიდან, თქვენი მისიიდან. Რაც თქვენ უნდა გაგეკეთებინათ აი ამ გზიდან, ძალიან შორს ხართ და სწორედ აი ეს არის რომ გაწვალებთ. თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი. ახალი პერიოდი, როცა მოხდება აი ამ ჩახშობილი ენერგიების, ამ ჩახშობილი ენერგიების გამონთავისუფლება. აბა ვნახოთ პერსპექტივა, ვნახოთ კი ბატონო, აი პერსპექტივაც გამოჩნდა. გამონთავისუფლება. სავარაუდოდ თქვენ მოახდენთ ჩაღმავება საკუთარ თავში და გაცნობიერებას თუ ვინ ხართ თქვენ, როგორ მოხვედით აქამდე, რა ცხოვრებით გიცხოვრიათ, ვისთვის რა გაგიკეთებიათ. მოკლედ რა, აი თქვენი ჩაღმავება საკუთარ თავში, საკუთარი თავის შეცნობა. ეს უკვე ძალიან კარგია. ეს უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია, გესმით? საკუთარი თავის შეცნობა. თუ ჩვენ საკუთარ თავს არ შევიცნობთ, ჩვენ არც გვეცოდინება თუ ვინ ვართ. თქვენ გონიათ რომ თქვენი თავი იცით, ხო? არა, მასე არ არის. შეიცანით თქვენი თავი და აუცილებლად გაირკვევით ვინც ხართ. მეხუთე, აბა ვნახოთ. მეხუთე, მოსალოდნელი სიტუაციები. ბოლოს გადავედით უკვე ამ შეკითხვამდე, მოსალოდნელი სიტუაციები თქვენთან მიმართებაში. ნახოთ აბა, მოსალოდნელი სიტუაციები. ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. ფორტუნა. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. დიდი ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. მოდის, ანუ ეს ცვლილებები. ნახოთ აბა, ეს ცვლილებები რა სიტუაციებს მოგიტანთ თქვენ. აბა ნახოთ. შვიდიანი. იცით, ამდენი წარუმატებლობის მერე ეს ერთგვარი სტრესიც იქნება, მინდა გითხრათ. სტრესი, ეს აი ამ ხელა ცვლილებები. თქვენ არც ელოდებით ასეთ ცვლილებებს, უფრო ერთფეროვნებას. და თქვენ იმედი არც ჰქონდათ თუ რამე შეიცვლებოდა თქვენ ცხოვრებაში. მიყვებით ამ ცხოვრებას რაღაც ერთ რუტინული სამუშაო, რაღაც მოწყენილი ცხოვრება და ასე შემდეგ. და რასაც გთავაზობთ ყოველდღიურად რაღაც აი ბედი, ასე ვთქვათ, აი მას გმაყოფილდებით. Და თან ამავე დროს სარგებლობთ აი იმ უარყოფითი ენერგიით და უარყოფითი იარაღით, რომელი იარაღითაც თქვენ გაწყენინეს ოდესღაც. და თქვენ ფიქრობთ, რომ აი ეს იარაღი თქვენს გამოგადგებათ. შეიძლება თქვენს მიმართებაში საერთოდ ამღუპველიც იყოს ესეთი იარაღი, გესმით? ამიტომ და საერთოდ არავის არ გამოადგება ესეთი იარაღი. აბა ნახოთ ახლა ჩვენ, აქ არის შეკითხვა მეხუთე. მოსალოდნელი სიტუაციები თქვენთან მიმართებაში როგორ იქნება?
bit. Ara, ეს არა მეექვსე თქვენი მიდგომა ამ სიტუაციების მიმართ. Აბა ვნახოთ როგორ მივდგებით. თქვენი ძალიან კარგია. Ესე იგი, შეიძლება ითქვას თქვენ უკვე აი გაცნობიერებას რომ ახდენთ თქვენი საკუთარი თავის შეცნობას და ასე შემდეგ. Თქვენი მიდგომა, თქვენი ახლოს დადგომა სამყაროსთან, გესმით? Თქვენ მიხვდებით რომ აი რაღაცა უნდა შეცვალოთ ძირეულად. Რაღაც თითქოს ახლიდან უნდა დაიწყოთ, აქ ჩანს ერთი ერთიანი ახალი ფურცლიდან ნოლიდან ასე ვთქვათ, აი ახალი უნდა დაიწყოთ, ხელახლა უნდა დაიბადოთ, ასე ვთქვათ. Მეტი სიმშვიდე გაქვთ უკვე, მეტად ხართ გაწონასწორებული და მეშვიდე ვნახოთ შედეგი, რა შედეგს მოიტანს აი ეს ახალი სიტუაცია. Ახალი სიტუაცია, აი ძალიან კარგი ცვლილებების პერიოდი მოდის თქვენ ცხოვრებაში. Ძალიან. Სამყაროსთან დადგომა, სამყაროს დადგომა თქვენს, აი ახალი ციკლი რაღაც თქვენ ცხოვრებაში. Და იცით რა არის? Ძალიან მეგობრული სამყარო მეგობრულად გას თქვენს მიმართ და თქვენს ასევე. Რასაც ვერ ვიტყოდი მანამდე. Მანამდე ხართ თქვენ წარსულში ჩაგეტილი. Აი ეხლა, ეხლა. Და იცით რა არის? ნელ-ნელა უკვე გეხსნებათ რაღაც აი ეს მესამე თვალია თუ რაღაცა შეგრძნებები გეხსნებათ, რომ ასე არ გამოდგება თქვენი ცხოვრება და რაღაცა უნდა შეცვალოთ. აი ამ შეგნებამდე მიდიხართ, გესმით? Და დადგებით თუ არა აი ამ გზაზე, სწორ გზაზე, იცვლება კიდევაც თქვენი ცხოვრება. Ძალიან პოზიტივისკენ ჩანს ფორტუნა. Თქვენს მხარეს არის ჩანს სამყაროსთან ახლოს დადგომა. თქვენს მხარეს არის და თქვენ გფარველობთ, უფრო მეტი მადლი გადმოდის თქვენზე. Აი ნახეთ, ჩვენ ერთნი ვართ, თქვენ და სამყარო. Და ბოლოს მერვე, როგორ შეცვლის ეს სიტუაციები, როგორ შეცვლის ეს სიტუაციები თქვენს ცხოვრებას, როგორ შეცვლის ეს სიტუაციები თქვენს ცხოვრებას? Აბა ვნახოთ როგორ შეცვლის. Ნახეთ როგორ შეცვლის, ჩემო კარგო. ეს არის მეგობრულობა, ჰარმონია. ჰარმონია, ჰარმონიული სიტუაცია, ჰარმონიზირება მოხდება თქვენ ცხოვრებაში, გესმით? აი ღვთის მადლი, სამყაროს მადლი რომ გადმოვა, ხო? აი ეს ენერგეტიკული არხები გაიხსნება. მეტი მადლი გადმოვა თქვენზე. თქვენ გაგიმართლებთ როგორც ფინანსურად, ასევე პირად ცხოვრებაში, ჯანმრთელობის მხრითაც უფრო ჯანმრთელი გახდებით. Უფრო მშვიდი იქნებით, უფრო გაწონასწორებული იქნებით და არ იქნებით აი ასეთი როგორიც ხართ ეხლა. Უნდა გამონთავისუფლდეს თქვენგან რაღაცა, რაღაცა უნდა გამონთავისუფლდეს და ამ გამონთავისუფლებას მიაღწევთ საკუთარი თავის შეცნობით, მხოლოდ საკუთარი თავის შეცნობით. Უნდა მოხდეს გადაფასება, როდის რა გაგიკეთებიათ, რატომ გაგიკეთებეთ, ანუ როგორ უნდა მოიქცეთ, იცით? ფსიქოლოგებს აქვთ ესეთი მეთოდი, რეტუშირება რაღაცა მოვლენების მიმართ, ხო? უნდა აი როგორც ხორცაკეთ მანქანაში ხორცს ვატარებთ და დამუშავება ხდება, ხო? თქვენს ცნობიერებაში, თქვენს გონებაში უნდა მოახდინოთ აი ამ მოვლენების დამუშავება ყველანაირად. Რა გაგიკეთეს თქვენ, თქვენ რა გაუკეთეთ, თქვენ როგორ გამოხვედით ამ სიტუაციიდან, დაზარალებული თუ გამარჯვებული, გამარჯვება როგორ მიაღწიეთ, და თქვენ დრო დაზარალდით ის როგორ გავიდა თქვენი ცხოვრება. Მოკლედ ასე ყველაფერი ძალიან ძირფესვიანად დაამუშავეთ თითოეული სიტუაცია, დაკუჭეთ როგორც ქაღალდს უჭავთ და წარმოიდგინეთ თუ წარსულში მოისროლეთ, გესმით? ის უკვე მკვდარია. Მორჩა, აღარ დაუბრუნდეთ იმას და გააგრძელეთ თქვენი ცხოვრება. გააგრძელეთ აი ამ გამოცდილებით, დროდადრო გაიხსენეთ ხოლმე და გაიხსენეთ როგორ იცით, რომ გამოიტანოთ აი ამ განსაცდელიდან, ამ სამყაროს მიერი გაკვეთილიდან სათქვენოთ რაღაცა პლიუსები, რამაც თქვენ ჭკუა გასწავლათ, გესმით? Და გაზარალათ, მაგრამ იმზარალით თქვენ ხო მიიღეთ გამოცდილება რაღაცა, ხო? ხო ესია. ზოგი მაგალითად ზარალდება დიდძალი ფულით, ზოგი ზარალდება ჯანმრთელობით და ასე შემდეგ. ჩათვალეთ, რომ აი ეს ფული და ეს თქვენი ჯანმრთელობა გადაიხადეთ რაღაც უფრო მნიშვნელოვანის მიღებაში. მნიშვნელოვანი, რაც უფრო მნიშვნელოვანია გაკვეთილი,
ხოუფრო მეც ვიხდით ხო? ხო ესე არა, ჩვენი შვილებისთვის ხოუფრო მეტი ფასი ღირს აი რაღაცა მნიშვნელოვანი გაკვეთილისთვის. ასე ვართ ჩვენც. Რაც უფრო მნიშვნელოვანია გაკვეთილი ჩვენთვის, მით უფრო მეტს ვიხდით. Ეს იქნება ჩვენი ზარალი, ფინანსური ზარალი თუ ჩვენი ჯანმრთელობა. Ხომ ხვდებით? Ამიტომ არინაღლოთ თქვენი მზარალზე, ჩათვალეთ რომ ძალიან მნიშვნელოვანი გაკვეთილი მიიღეთ, სამყაროს მიერი გაკვეთილი. Სამაგიეროდ თქვენი სიბრძნე ჩანს აქ. Აი თქვენი სიბრძნე და აი ამ სიბრძნეში ხართ უკვე დამშვიდებული. Რაც უფრო ადამიანი არის გამოცდილი, მით უფრო დაბრძენებულია და დაჭკვიანებულია ის, ხო? Და მით უფრო საკუთარ თავშია დარწმუნებული, რომ მას ეს შეუძლია. Უფრო მეტად შეუძლია ამ ადამიანს შორს გაფრენა. ხო ხვდებით, იმიტომ რომ ისი შორს წურეტის უნარი არის უფრო განვითარებული. ასეთი ადამიანი არის უფრო მენტალურად განვითარებული და ის უფრო სულიერების მაღალ დონეზედაც ადის. გესმით? Აი ნაბიჯების მხრივ, აი რაც უფრო მეტი გაკვეთილი, ცხოვრებისეული გაკვეთილი მიღებული და ამავე დროს უნდა შეეძლოს ამ ადამიანს ამ გაკვეთილების გააზრება. ხო ხვდებით? Ამ თითოეული გაკვეთილიდან უნდა გამოიტანოს მან სათავისოდ ძალიან სასარგებლო სულის ვიტამინი, ასე ვთქვათ, რომ იყოს ის გაძლიერებული, დაბრძენებული და გაფრთხილებული შემდეგში, აი ამ თავისი ცოდნით. აი ასეთი ინფორმაცია მივიღეთ ჩვენ სამყაროს გეგმა სამომავლოდ თქვენთვის რა მოხდება სიტუაციურად. Მოდით მოკლედ მე ვიცი რომ თქვენ გიყვართ აი ეს პატარა კარტი. Ძალიან მოკლედ სიტუაციურად შევეკითხოთ რა გელოდებათ. Ოშო ძენტაროს აი აქ ზევიდანვე დავაწყობ. Რა გელოდებათ? Აბა ვნახოთ სამომავლოდ რა გელოდებათ. თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს, არავით არის შელამაზება. Აი ნახეთ, აქ ამოვიდა ჯვრის მეფე. Ფინანსური გამართლება გაქვთ, ძალიან კარგი გამართლება მინდა გითხრათ. Გვერდით გიდგათ ვიღაც, ან სამყარო, ან თქვენ თვითონ ნახულობთ თქვენს თავში რაღაცა ძალებს, რომ ფინანსურად ძლიერდებით. ეს ერთი. Აბა ვნახოთ კიდევ რა სიტუაცია მოდის, რა სიტუაციაში გიმართლებთ. რა სიტუაციაში გიმართლებთ? Თუ მამაკაცი მიიღებს ამ ინფორმაციას თავისავზე, მაშინ მამაკაცს ვეტყვი რომ ეს არის გამართლება პირად ურთიერთობაში. თქვენთვის ამოვიდა სამომავლოდ რაღაც ესეთი სიტუაცია, გაცნობა ახალი. ფლირტია თუ სასიყვარულო გაცნობა, ეს უკვე თქვენიცით, ძალიან ბევრს აღარ გავშლი, რამდენადაც ეს არ არის პერსონალური გაშლა. და ვნახოთ აბა რა სიტუაცია მოდის კიდევ. Რა სიტუაცია? გამაფრთხილებელი. გამაფრთხილებელი სიტუაცია ეს არ არის შესაშინებელი რამე, რომ თქვენ ფრთხილად იყოთ რაღაცა მოვლენის მიმართ. რა თქმა უნდა, ყოველთვის ეხლა ისე არ იქნება ფიან ია ვარდით მოფენილი გზა, ხო? აი ნახეთ, პატარა შეიძლება ავადმყოფობაც ჩანდეს სამომავლოდ, რომელიც არც ისეთი სერიოზული არ იქნება. შეიძლება იყოს ომიკრონი, რომელიც რა ვიცი, სახადივით არის, როგორც წითელას ისე ვიხდით უკვე, მეც მოვიხადე 10 დღის წინ მქონდა. ხო, აბა ვნახოთ კიდევ რა მოდის. რა მოდის? 10-იანის მონეტები, მშვენიერი. აქაც ჩანს ფინანსური გამარჯვება. ეს შეიძლება იყოს მოიაზრება უძრავი ქონების ყიდვა, აგრეთვე ოჯახის შექმნაც, აი რაღაცა საბედნიერო ინფორმაცია, გესმით? საბედნიერო, კარგი, ძალიან კარგი, წარმატებული. Და ვნახოთ კიდევ შედეგი, რას მოგიტანთ ზოგადად, აი ეს სიტუაცია. გადასარევი. Ტუზი, გამარჯვება ფაქტიურად, ხო? ესე იგი სიტუაციები, რაც თქვენ ცხოვრებაში მოდის, რასაც გეგმავს სამყარო თქვენთვის, ხო? მოდის ფაქტიურად გამარჯვება, რაც ოშო ზენტაროშიც ამოვიდა. ესე იგი ამ კარტში ამოვიდა აი ეს ტუზის მონეტები. Da, ოშო ზენტაროში კი ამოვიდა გაჩვენებთ ახლა თითეული არკანი, ეს არის უნიკალური ინფორმაციის მატარებელი. არკანი თვითონ ნიშნავს სიტყვას საიდუმლოს, რომელიც შეიცავს გარკვეულ ინფორმაციას, პროგრამას. აი ნახეთ,
ეხლა აქ გაჩვენებთ მე ამოვიღებ აი ამ რამდენიმე არკანს, შესანიშნავ არკანს და დასკრინეთ თქვენ სამომავლოდ, რომ უფრო კარგად გაგიმართლოთ. Ეს არის ერთგვარი პროგრამა, შედგა პროგრამა კონკრეტული ადამიანებისთვის. Ვინც ახლა მიყურებს, ვინც ფიქრობს, რომ რეზონირდა მის მიმართ რაც ვთქვი. თავიდან რა თქმა უნდა, რაც დავიწყე, აი საუბარი და დანარჩენი ახლა ნელ-ნელა მოხდება ეს თქვენ ცხოვრებაში. Ეს არის წარმატება, ჰარმონიზაცია, ფორტუნა, სათქვენოდ დაატრიალდება ბედის ბორბალი, ასე ვთქვათ. Თქვენ თავარია, რომ სამყაროსთან დადგეთ, შეიცნოთ საკუთარი თავი, შეისწავლეთ საკუთარი თავი და მოახდინეთ გადაფასება, ხო? Გადაფასება მოახდინეთ შემოკარგებო. Აი ესეთი იყო ეს ინფორმაცია ოშო ძემ ტაროსგან და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Სამყაროს გეგმა სამომავლოდ თქვენთვის რა მოხდება? სიტუაციურად, რა მოხდება? ეს არის ჩემი საყვარელი არგანი და ნიშნავს მეგობრულობა. მეგობრულობა, სამყაროსთან მეგობრულობა, ჰარმონიზაცია, ადამიანებთან მეგობრულობა, გესმით? საკუთარ თავთან მეგობრულობა, თუნდაც საკუთარ თავს კი არ უნდა შეეწინააღმდეგო, უნდა დაუფიქრდეთ თქვენ თავს. ჰარმონიზაციაში უნდა მოიყვანოთ თქვენი გრძნობები, თქვენი მისწრაფებები და კიდევ ერთ საიდუმლოს გაგიმხელთ და გასწავლით. თუ ვთქვათ რამის გაკეთებას აპირებთ, აი მაგათად კონკრეტულ ადამიანთან შეხვედრას, ან დაოჯახებას, ან რაღაცა ბიზნეს რაღაც შეხვედრაზე წასვლას და ამ დროს თქვენ თავს ეკითხებით, ან რაღაცნაირად მუცელში გიტრიალებთ რაღაც ისეთი პეპლები და რაღაც ისე და ნიშანს გაძლევთ, რომ რაღაცნაირად უსიამოვნო, თითქოს არ გინდათ წასვლა, ხო? თითქოს არ გინდათ, თითქოს უგანგრჩებათ ფეხები. ამ დროს უნდა დაუგდოთ თქვენს თავს ყურადღება ორი და არ უნდა წახვიდეთ. ჩათვალეთ, რომ ეს არის მინიშნება იმისი, რომ თქვენი ადგილი იქ არ არის, ან ის მოვლენა, რასაც თქვენ გეგმავთ, არ არის სათქვენო. უნდა დაუგდოთ თქვენს თავს ყური, გესმით? და აი ასეთნაირად მიხვდებით თქვენ და აღარ დაგჭირდებათ სხვისი დარიგება და ტაროს დარიგებაც და ჩვენშივია ეს დარიგებაც, მინიშნებებიც და ყველაფერი. უბრალოდ ჩვენ უნდა ვისწავლოთ ამ მინიშნებების ყურის დაგდება და ათვისება, ასე ვთქვათ, რომ ეს მინიშნებები უნდა მივიღოთ საჩვენოდ, როგორც სამყაროდან, აი სამყაროს ზეციური მასწავლებლები ჩვენ ხო ყავს, ჩვენი ფარველი ანგელოზები, ჩვენი ზეციური მასწავლებლები, რომ საიდანაც მოდის აი რაღაცა ისეთი კარნახი, ხო, ინტუიციურად, რომ ეს უნდა გააკეთო, ეს არ უნდა გააკეთო. აი ეს არის ზუსტად, ეს არის ზუსტად, რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ მინიშნებების წაკითხვა და მინიშნებების აღქმა. თუ თითოეულ მინიშნებას რისი თქმა უნდა თქვენთვის, ჩვენთვის. აი ასეთი რაღაცებიც გაითვალისწინეთ ცხოვრებაში და გაიადვილებთ ასე ცხოვრებას და ბევრ არასასიამოვნო სიტუაციას აირიდებთ თავიდან. ბევრს აღარ გავაგრძელებ, ჩვენი ეს დღევანდელი საჯარო გაშლა მივახლოვდა დასასრულს. ესე იგი ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: სამყაროს გეგმა სამომავლოდ თქვენთვის რა მოხდება, რას გიმზადებთ სამყარო თქვენ. რამდენიმე შეკითხვა დავსვით და მოკლედ დაალაიქეთ ვიდეო, ვისაც მოგეწონათ ეს ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, დაალაიქეთ, მოიწონეთ, ეს თქვენი მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, თქვენთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის, ჩემსა და თქვენ შორის, აი ტაროსა და თქვენ შორის შუა მავალისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ინფორმაცია ვიდეოს ქვემოთ არის, იქ არის მითითებული ტელეფონის ნომერიც და ის აპლიკაციებიც, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოზე არის საშუალებით. მე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს: 599577343. ვიმეორებ: 599577343. მინდა კეთილი სურვილებით დაგემშვიდობოთ დროებით. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს გაზაფხული, აი ეს შემდეგი გაზაფხულის თვეები და უახლოესი აი ეს დღეები. ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.